ჯაფარ აუსოფად არ მინდა გაუშვა კარდები. უნდა აუშვათ ერთი ისა. ჩვენ გავიგეთ ჯაფარა მშვიდად როდის იქნება, რა შეთხოვაში ხმას არ ამეღებს არაფერზე. ხო, როცა 7 მილიონი ექნება თარობიდან. ეხა მეგობრებო, გვაქვს კადრები, სადაც ჯაფარა ამბობს, რომ აფასებს თავს რუსეთს. ჯარები უნდა შემოჭოთ 10000 მაინცო. გვაქვს კადრები? არა გვაქვს. მოკლედ, თავარი მანდ იყო, თავარი არის ესაც თქვა. ჩვენ ხომ მელც არ უნდა ეთქვა და ჩერგო რო ყრანტალებს ხოლმე ეგრე მოვიდა ინსაიდერულ ინფორმაციებს გამოიტანეთ ხოლმე. ხო, უთხეს. თავარი არისო, რომ 10000 რუსი ჯარისკაცი მაინც დავაკავოთ ჩვენ სამეფო და ხა ცხადია ტრაკის ჩახტით 10000 ვერ დააკავოთ. ჩვენ ანუ ტიპმა თქვა რომ ჩვენ დენად ტრაკი ჩვენ ქვეყანა კი არ ვართ ბაჭო ჯაფარას აზრით. ჩვენ ვართ უკიდურესი ობიექტი, აი რაღაც ექსპერიმენტული ვირთხა, ბაჭიები რომელმაც რაღაც დამატებითი როლი უნდა იყოს. არა, 10000 კაცი უნდა დაიჭიროს. ყურადღების გასაფანტად უნდა ამოვიხსნათ. ხო, აი რაღაცა. ხო, რამე დიდი იდეისთვის კი არა. შუბი უნდა ვესროლოთ. არა, რამე დიდი იდეას კი უნდა სამბავეს. ყურადღება გავაფანტინოთ რუსს. ანუ ჯაფარა ითხოვს ხერფს. აი რა, ეს შეურაცხმობელია. სადაც ოღონდ, სადაც ანუ მაქს ხერფს შეწირვის რისკ ზონაში თვითონ არის 1000 კილომეტრით დაშორებული, ბაქში არ ვახოვდება. ბაჭო, შენ შეამჩნევდი, მანამდე ხო ამერიკის ქუდებით დადიოდა, მერე ირლანდიელებს, ირლანდიელებს ეკურკურა და ეხა შვეიცარიელები. რაღაცა გეოგრაფიული ფეტიში აქვს, ხო, მაგდის? ბაჭო, არა, მე მგონი, ამერიკის იმას ძალიან რო დაუცინეთ. მე მგონი შეიძლება ვიღაცა მართლა უთხრა, რო მე მგონი არასწორებსო რა იმენა აგენტობას პირდაპირ წვა და წმინდა პატრიკის ფონჩინს წვა გამწვანდი ხო ეს ვიქტორინოქსია ვითომ და რაღაც რა არა მე მგონი დედაქალაქებს დაავლობს და ვერ იმახსოვრებს ესე თუ არ ჩაიცვა აკეთე სამყაროაქ რა საკეთ კარალეს და კრივის ზირკალ რუდეს არ კეთა სამეფ აი ვაფშე ყველაფერი საუბარ კომპლექსს განსაკუთრების მაინო არის რა ჯაფარიზე რო ლაპარაკი რატო უნდა გქონდეს პორხამში რეკლამა ქართულ პოლიტიკას ხომ უნდა გავიცინე და არა ნუ ეგ აი უკები არა ქვეყნების მაიკები რა აი რატო უნდა ატარებდე კოკაკოლას ხუთს და იღებდე 20 ლარს ამაში რა უნივერსიტეტის რა ქვია მაგრამ მაინც ყველაზე ირონიული მანდისა რომ მილიტარისტული რაღაც ბრძოლის თუ დაკავება რაც მაგადაც აუცილებლად ლაპარაკოს ზურაგერჩი ჯაფარიზე გასაბერ ეკლესიების მომგონი ამ ანაში რომელიც ჯარიდან ათავისუფლებს ახალგაზრდებს რა ღდელ თავრის სტატუსის მიცემით და ერთ კაცი ბაზრობს რომ ეხა ჩვენი ჯარები წავიდნენ რუსები შეაკავონ ისე რომ 10000 კაცი მაინც აქ დატოვონ ოღონდ გიჩი წევრები არ იქნებიან ხო მაშინ წავიდეს